მოგესალმებით, მე მაიკონა ჭყებიავარ და შევაჯამებ კვირის განმავლობაში მიმდინარე მნიშვნელოვან მსოფლიო ამბებს. იტალიის ექს-პრემიერ მინისტრ სილვიო ბერლუსკონის მილანში, სანრაფაელის საავადმყოფოში კულის ოპერაცია გაუკეთეს. ოპერაციამდე ბერლუსკონი მთელი დღის განმავლობაში ოჯახის წევრებისა და ხუთივე შვილის გარემოცვაში იმყოფებოდა. ექს-პრემიერს მალე გამოჯანმრთელება, როგორც პრემიერ-მინისტრმა მატეო რენცი, ასევე პოლიტიკურმა ოპონენტებმაც უსურვეს. ექიმების განცხადებით, პაციენტის სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. ექიმები ექს-პრემიერს, რომელსაც სექტემბრის თვეში 80 წელი შეუსრულდა, ურჩევდნენ პოლიტიკური საქმიანობისაგან თავი შორს დაეჭირა. თუმცა მის მიერ დაარსებულ პარტია წინ იტალიაში აცხადებენ, რომ სილვიო ბერლუსკონი მათ უცხოელ ლიდერად რჩება. ბრიტანეთის თემთა პალატის დეპუტატი, ორი შვილის დედა, 41 წლის ჯო კოქსი ქალაქ ბესტროლში მაშინ მოკლეს, როდესაც პარლამენტარი ამორჩეულთან შეხვედრებს მართავდა. შოკის მომგვრელმა ამბავმა ბრიტანეთის ლეიბორისტული პარტიის წევრის მკვლელობის შესახებ გაერთიანებული სამეფოს ყველა სხვა ღონისძიებები დაჩრდილა. ლონდონის მოსახლეობა პარლამენტთან შეიკრიბა, რათა ჯო კოქსის ხსოვნას პატივი მიაგონ. ტრაგედია ხუთშაბათს ქალაქ ბრისტოლში ბიბლიოთეკასთან ახლოს, ქვეყნის დასავლეთ საგრაფო იორკშირში მოხდა, სადაც პარლამენტარი ამომრჩევლებთან შეხვედრებს მართავდა. თავდამსხმელი ჯო კოქსს თავს დანით დაესხა, შემდგომ კი ცეცხლსასროლი იარაღით ჭრილობები მიაყენა. დეპუტატი ქალაქ ლიცის საავადმყოფოში ბრალობითი დაზიანებებით გადაიყვანეს, თუმცა ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ მოახერხეს. თავდასხმიდან ცოტა ხანში ადგილობრივი პოლიციის თანამშრომლებმა 52 წლის მამაკაცი დააკავეს. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. ძალადობა არ არის პასუხი, ეს არ შეიძლება იყოს პასუხი რამეზე. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ და გამოვხატოთ ღრმაწუხარება მისი ოჯახის მიმართ. ჩვენ დავკარგეთ მშვენიერი ქალი, შესანიშნავი პარლამენტის წევრი, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას დემოკრატიისათვის, უკეთესი მსოფლიოსათვის, რომელსაც ჯოს ჯეროდა. განაცხადა ლეიბორისტული პარტიის წევრმა ჯერემი კორბინმა. ჩვენ ყველაზე დიდი ვარსკვლავი დავკარგეთ. ის იყო პარლამენტის წევრი, მას დიდი გული ჰქონდა და ადამიანებს თანაუგრძნობდა. ყველანი დამწუხრებულნი ვართ მომხდარით. ეს იყო ყველაზე საშინელი ამბავი. გადავწყვიტეთ შევაჩეროთ სააგიტაციო კამპანიის წარმოება. ახლა ამ საშინელ დროს ჩვენი ფიქრები მხოლოდ გარდაცვლილის ნათესაობისა და მეგობრების გარშემო ტრიალებს. განაცხადა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრ დევიდ კემერონმა. ბორის ჯონსონმა ტვიტერის გვერდზე მომხდართან დაკავშირებით მწუხარება გამოხატა. მე შოკირებული ვარ კოქსის გარდაცვალების გამო. მთელი ჩემი გონება მხოლოდ ჯოს ოჯახის მიმართაა მიმართული. ნაიჯელ რეჯამკი დაწერა: ღრმა მწუხარებას გამოხატავ ჯო კოქსის გარდაცვალების გამო. ჩემი გულწრფელი სამძიმარი მის ოჯახს. ორი წლის ბავშვის ცხედარი, რომელიც ალიგატორმა მშობლების თვალწინ ფლორიდის შტატის პარკში გაიტაცა, ნაპოვნია. სამძებრო სამუშაოები რამოდენიმე საათს გრძელდებოდა. 2 მეტრის სიგრძის ქვეწარმავალი ბავშვს ორლანდოს გარეუბანში, ხელონუტპაში თავს დაესხა, როდესაც ბიჭი 30 სანტიმეტრის სიღრმის წყალში იმყოფებოდა. მშობლები შვილის გადარჩენას ცდილობდნენ, თუმცა უშედეგოდ. ორინჯის საგრაფო შერიფი, სადაც ტრაგედია მოხდა, აცხადებს: ჩვენ 2 წლის ბავშვი ცხედარი ვიპოვეთ და სამედიცინო ცენტრის ექსპერტიზის ჩასატარებლად გადავეცით. სხეული დაზიანებული არ არის, ასე რომ შეგვიძლია ფორმალური პროცედურები დავიწყოთ გვამის იდენტიფიკაციასთან დაკავშირებით. სასტუმრო, სადაც ბავშვი მშობლები იყვნენ დაბინავებული, სანაპიროსთან მდებარეობს. ალიგატორი ბიჭს თავს დაესხა, როცა ბავშვი მოხლამდე წყალში იმყოფებოდა. მიუხედავად იმისა, რომ სასტუმროში დამსვენებლებს ტბასთან მიახლოებას უკრძალავენ. აქსა და მის შემოგარენში გარემოს დამცველებმა 4 ალიგატორი დაიჭირეს და მოკლეს, თუმცა კვლევამ აჩვენა, რომ ამ ქვეწარმავლებს მომხდართან კავშირი არ ჰქონდათ. ალიგატორის ძიება კვლავ გრძელდება. ექსპერტები აცხადებენ, რომ ალიგატორები სამხრეთ შტატის ეკოსისტემისთვის მნიშვნელოვანი ნაწილი არიან. მათი განცხადებით, ადამიანებზე თავდასხმები იშვიათია, თუმცა ბოლო 10 წლის განმავლობაში ფლორიდაში ქვეწარმავლების მსხვერპლი 10 ადამიანი გახდა.
ორლანდოში გეი კლუბში თავდასხმის შედეგად 50 ადამიანი დაიღუპა, ათობით კი დაშავდა. თავდამსხმელის ვინაობა ცნობილია, ის ეთნიკურად ავღანელი შეერთებული შტატების მოქალაქე 29 წლის ომარ მატინია. თავდამსხმელი სამსახურში საეჭვქმედებების გამო გამოძიების ფედერალური ბიუროს მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებოდა. ეჭვმიტანილი ორჯერ დაკითხეს, თუმცა ომარ მატინის კავშირი ექსტრემისტებთან ვერ აღმოაჩინეს. მისმა ყოფილმა ცოლმა განაცხადა, რომ ომარ მატინი გონებრივად არასტაბილური იყო და მასზე ხშირად ხელს წერდა. ქორწინებიდან რამოდენიმე თვის შემდეგ აღმოაჩინე, რომ ომარს არასტაბილური ფსიქიკა ჰქონდა და ვიფიქრე, რომ მას მანიაკალურ დეპრესიული ფსიქოზი ჰქონდა. ის კონტროლს კარგავდა საკუთარ თავზე ყოველგვარი მიზეზების გარეშე. სწორედ მაშინ საკუთარ უსაფრთხოებაზე ფიქრი დავიწყე. ომარი ჩემზე საკმაოდ ხშირად ძალადობდა. ნათესავებთან ურთიერთობის საშუალებას არ მაძლევდა. მე მისი მძევალი ვიყავი, თუმცა ვცდილობდი თავი დამერწმუნებინა, რომ საქმე არც ისე ცუდად იყო. შემდგომ ჩემი ნათესავები მოვიდნენ და გადამარჩინეს. ომარ მატინი კვირაში რამდენჯერმე ისლამურ ცენტრში დადიოდა. იმამ სიედ ჩაფი რაჰმანი აცხადებს, რომ ის აგრესიული არ იყო. ის საკმაოდ მშვიდი იყო, გვიან მოდიოდა და ყველაზე ადრე მიდიოდა. არავისთან საუბრობდა, თუმცა თუ ვინმე ხელს ჩამოართმევდა, დაეკონტაქტებოდა, გაუღიმებდა და წავიდოდა. მას მუდად თავისი 5 წლის შვილი ახლდა, რომელიც აქვე თამაშობდა, როცა მამა ლოცულობდა. შემდგომ ის ბავშვს ხრებზე შემოისვავდა და წავიდოდა. ომარ მატინი სპეცრაზმმა შტურმის დროს მოკლა. კვირას ორლანდოში გეი კლუბზე განხორციელებული თავდასხმა ყველაზე მასშტაბური იყო მსხვერპლთა რაოდენობის მიხედვით ამერიკის უახლესი ისტორიის მანძილზე. ბარაკ ობამამ თეცალში სიტყვით გამოსვლისას ინციდენტი ტერორისტულ აქტად შეაფასა. პრინცი უილიამის სურათები LGBT ჟურნალის გარეკანზე დაიბეჭდება. აღსანიშნავია, რომ მანამდე არც ერთ სამეფო ოჯახის წევრს მსგავს ფოტოსესიაში მონაწილეობა არ მიუღია. პრინცმა ამ გზით LGBT საზოგადოება სოლიდარობა გამოუცხადა. ფოტოსესია ორლანდოს ტრაგედიამდე მოეწყო. ჟურნალი პრინცის ფოტოებით გაყიდვაში მომავალ კვირას გამოვა. უილიამი და მისი მეუღლე ქეით მიდლტონი ლონდონში, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში იმყოფებოდნენ, რათა ორლანდოს ღამის კლუბში მომხდარი ტრაგედიის გამო მწუხარება გამოეხადათ. ჰერცოგმა და ჰერცოგინიამ სამძიმრის წინში ჩანაწერიც დატოვეს. ამერიკული მუსიკალური შოუ „ვოისის ვარსკვლავი“ მომღერალი კრისტინა გრიმი კონცერტის დასრულების შემდეგ მოკლეს. ამერიკული მედიის ცნობით კონცერტის შემდგომ, როცა მომღერალი ავტოგრაფებს არიგებდა, მასთან შეიარაღებული პირი მივიდა და ცეცხლი გაუხსნა. გარშემო მყოფებმა და დაცვის თანამშრომლებმა თავდამსხმელის დაჭერა სცადეს, თუმცა მან თავი მოიკლა. კრისტინა საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც იგი გარდაიცვალა. მომღერალი 22 წლის იყო. მკვლელობის მოტივი უცნობია. პოლიცია მომხდარ ინციდენტს იძიებს. ცელდება ინფორმაცია, რომ თავდამსხმელი ორი ცეცხლსასროლი იარაღით შეიარაღებული იყო. გერმანიაში საავტომობილო ხიდი ჩამოიგრა. ინციდენტი ქალაქ შვაინფურთან ახლოს სამხრეთ ბავარიაში, ზემო ფრანკოში მოხდა. შემთხვევის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, ექვსი კი დაშავდა. ხიდს 40 მეტრის ფრაგმენტი 20 მეტრის სიმაღლიდან მოსწყდა. შემთხვევის ადგილას 20 ადამიანი იმყოფებოდა. ადგილობრივი პოლიციის განცხადებით, მაშველები ნანგრევებში სამძებრო სამუშაოებს აწარმოებენ, რათა შეამოწმო ნანგრევების ქვეშ ვინმე არის თუ არა მოყოლილი. ზის ელემენტზე მომუშავე თვითმფრინავი სოლარ იმპულსორი ნიუ-იორკში ჩაფრინდა. შვეიცარიელმა მფრინავებმა ანდრე ბოშბერგმა და ბერტ ტარპიკარმა თავისუფლების ქანდაკებასა და მანჰეტენს ჩაუფრინეს. შემდგომ კი აეროპორტში დაეშვნენ. ნიუ-იორკში გაფრენა რამდენჯერმე უამინდობის გამო გადაიდო. თვითმფრინავი ოჰაიო შტატის ქალაქ დეიტონიდან 25 მაისს პენსილვანიის შტატის ქალაქ ლიხაიველში ჩაფრინდა. ნიუ-იორკში ჩაფრენა მსოფლიო ტურის მე-14 ეტაპი იყო. შეგახსენებთ, რომ თვითმფრინავმა გეზი 2015 წლის 9 მარტს აბუ-დაბიდან დაიწყო. აბუ-დაბიდან აფრენის შემდგომ თვითმფრინავი ომანის, ინდოეთის, მაიამისა და ოჰაიოს ტერიტორიაზე დაეშვა.
გასულ ზაფხულს უამინდობის გამო თვითფრინავი იძულებული გახდა იაპონიის ქალაქ ნაგოიაში დაშვებულიყო. შემდგომ კი ჰავაიში გაემართა, სადაც თვითფრინავს ხანგრძლივი სარემონტო სამუშაოები ჩაუტარდა, რადგან მზის ელემენტი დაზიანდა. Solar Impulsori შვეიცარიაში დაამზადეს. ის მისი წინამორბედის გაუმჯობესებული ვერსიაა. თვითფრინავის მთების სიგრძე 72 მეტრია, წონა კი 2.3 ტონა. თვითფრინავი 17,000 მზის ელემენტითაა აღჭურვილი. თეორიულად Solar Impulsors შეუძლია მუდმივად ჰაერში იმყოფებოდეს, ვინაიდან დღის განმავლობაში მიღებული ენერგია საკმარისია რეისების განსახორციელებლად. Თვითფრინავის ფრენის სიჩქარე საათში დაახლოებით 140 კილომეტრია. ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის პარალელურად საფრანგეთში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. პარიში გამართულ საპროტესტო აქციებში ორგანიზატორების განცხადებით დაახლოებით 1,000,000 ადამიანი იღებს მონაწილეობას. Демонстрация профкавширების ეგიდით ეწყობა. Акციის მონაწილეები მოითხოვენ, რომ ხელისუფლებამ შრომის ახალ კოდექსზე უარი თქვას. Сапротесто акციას ეიფელის კოშკის თანამშრომლები შეუერთდნენ. კოშკი მნახველებისთვის დაკეტილია. Მშვიდობიანი აქცია შეტაკებებში გადაიზარდა. სამართალდამცავებმა აქციის მონაწილეების დასაშლელად შრომსადენი გაზი გამოიყენეს. 15 დემონსტრანტი კი დააკავეს. შეტაკებების შედეგად 6 აქციის მონაწილე და 20 პოლიციელი დაშავდა. შეგახსენებთ, რომ მასობრივი საპროტესტო აქციები საფრანგეთში რამოდენიმე თვეა რაც გრძელდება, თუმცა ხელისუფლება უარს აცხადებს რეფორმის შეცვლაზე, რაც პერსონალის დათხოვნის წესის გამარტივებასა და სამუშაო საათების გაზრდას გულისხმობს. საფრანგეთში ჩასული ტურისტები საგონებელში არიან ჩავარდნილი. ჩვენ აქ ჩამოვედით, რათა ფეხბურთისთვის ვეყურებინა და ასევე გსურდა პარიზის ღირსშესანიშნაობების დათვალიერება. თუმცა ჩვენ აქ არეულობა შევეჩეხეთ. არა მხოლოდ აქ, არამედ მთელ პარიზში და ეს ძალიან შემაშფოთებელია. განაცხადა ერთ-ერთმა გერმანელმა ტურისტმა. ძლიერი წვიმისა და სეტყვის შედეგად ქალაქი ჰარბინი, რომელიც ჩინეთის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდებარეობს, დაიტბორა. წყლის დონე ზოგ ადგილას 20 სანტიმეტრს აჭარბებდა. გთავაზობთ კადრებს შემთხვევის ადგილიდან. Компания Walt Disney ჩინეთში Disneyland-ი გახსნა. ახალი პარკი Disney-სა და ჩინური ბიზნეს ჯგუფ შენდის ერთობლივი პროექტია. Disneyland-ის მშენებლობა 5,000,000,000 დოლარი დაჯდა. პარკი შანხაიში, ჩინეთის ეკონომიკურ ცენტრ პუდუნშია. Disneyland-დან 3 საათის სავალგზაზე 330,000,000 ადამიანია დასახლებული. კომპანიის ხელმძღვანელები იმედოვნებენ, რომ ჩინეთის საშუალო კლასის მზარდი მოთხოვნა გართობაზე მათ საშუალებას მისცემს სწრაფად ამოიღონ გაწეული ხარჯები. შეგახსენებთ, რომ პირველი დისნეილენდი ჩინეთში, ჰონკონგში 2005 წელს გაიხსნა. ეს იყო კვირის განმავლობაში მიმდინარე მნიშვნელოვანი მსოფლიო ამბები, მე კი მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ.